მშვიდო ფრინველო, რომ მიფრინავ საპირისპიროდ, ფრინველო ბუდეს რომ იშენებ ხილულის ზღვართან, სადაც კაშკაშებს ჩვენი პლანეტა. ცალი ქუთუთო დახუჭე შენი, რადგან გაბრმავებს ეს დედამიწა, თავა წეული თვალს რომ უსწორებ. მე აქ ვარ, აქ ვარ, უფერული, მოწყენა მზარავს. მე ვარ ბურუსი, რომ აბნელებს ქუჩაში ფარანს. ხელი ვარ თქვენი, წინაღმართული ვერ იხედებით, რომ ეღობება თქვენსკენ მზის სხივს, მე ვარ კედელი. გარშემორტყმული მე მივდივარ ურიცხვი ლანდით, თქვენი თვალების ვარსკვლავების ნათელი დამდის. მშვიდო ფრინველო, რომ მიფრინავ საპირისპიროდ, ფრინველო ბუდეს რომ იშენებ ხილულის ზღვართან, იქ სადაც ჩემი ხსოვნა კაშკაშებს. დახუჭე შენი ცალი ქუთუთო. შენ რაც გაბრმავებს ის არც მზე არის და არც მიზეზი არ არის მიწის, ის სხვა ცეცხლია, ის არ ჩაქრება და სულ სხვანაირ კოცონად იწვის. მისი სინათლე ერთადერთი იქნება ერთხელ, ერთხელ, ო ერთხელ, მე როდესაც ჩემს თავს ველოდი. ვთქვი ახლა დროა, რომ მოხვიდე ჩემო გიიომ და შენი თავი ბოლოს და ბოლოს როგორც სხვებს იცნობ, ისე გაიცნო. მე იმათ ვიცნობ, მე მეხმარება ან ხუთი გრძნობა, ან უფრო მეტი, საკმარისია დავინახო მათი ფეხები, რომ დაგიხატოთ მათი სურათი, ან დავინახო თმის ერთი ღერი, ან ნაბიჯები აჩქარებული, ან დავინახო იმათი ენა თავი ექიმად თუ მოვაჩვენე, ან დავინახო მათი ბავშვები თავი ჯადოქრად თუ მოვაჩვენე, ან მფლობელობის ვნახო გემები, ან და კალამი თანამოძმეთა, ბრმათა ვიხილო ლითონის ფული ან და ხელები ვიხილო მუნჯთა, ან კიდევ უფრო უმჯობესია, ლექსიკონით მივხვდები ამას და ვერ მიხვდები მათი ნაწერით, თუკი წერტილი ვიხილე მათი, ვინც არის უკვე 20 წელზე მეტის, თუ შევისუნთქე საკმეველი მათი ტაძრების, ან და ჰაერი ქალაქების მდინარეების, ან სურნელება იმ ყვავილების ქალაქის პარკში რომ იშლებიან, ო კორნელიუს აგრიპა, ჩემთვის საკმარისია დავინახო კელნის ქუჩები, პატარა ძაღლი რომ დაგიხატო, კელნი და მისი მოქალაქენი, ან დავინახო მრგვალი მაგიდა და უსასრულო მონაზონთა შავი ლაშქარი. ო შენ ქალებზე მათი მიხედვით მსჯელობდი ხოლმე და ძალიან ხშირად ცდებოდი. საკმარისია დაფნის ფოთლებს ხელი შეავლო, რომ სიყვარული მოვიდეს ჩემთან, გავცინო ვინმეს და გავიცინო, ან და შევეხო სხვა ტანსაცმელზე, რომ უეჭველად მივხვდე მაშინვე იგი მცივანა არის თუ არა. ო ხალხი, ხალხი, რომელსაც ვიცნობ, საკმარისია გავიგონო მათი ფეხის ხმა, რომ გავარკვიო საით მიდიან, ან თუნდაც ერთნი რომ დავინახო და დავიჯერო რომ მეორენი მე შემიძლია გავაცოცხლო ჩემი მარჯვენით. ერთხელ როდესაც ჩემს თავს ველოდი, ვთქვი ახლა დროა რომ მოხვიდე ჩემო გიიომ, მათ ვინც მე მიყვარს ჩაიარეს ჩემს წინ ჩვენებად, მაგრამ იმათში მე არ ვიყავი ბუმბერაზები წყალმცენარით დაფარულები ცისფერ ქალაქებს მიარღვევდნენ თითქოს ძუნძულით. ზღვის უფსკრულებში კოშკებივით აღმართულები ისინი ჰგავდნენ ადგილიდან დაძრულ კუნძულებს, ცისფერი შუქით განათებული უსასრულობა ზღვების სივრცეთა იყო ქცეული ჩემს არტერიად და დაუცხრომელ გულად მიცემდა. მერე მოვიდნენ თეთრი ტომები, მათ ყველას ხელში ვარდი ეჭირა და მოდიოდნენ თეთრი ტომები, გამოიგონეს ურიცხვი ენა, ეძახდნენ გზები მიუწვდომელი, მე შევისწავლე იმათი ენა, იმ ენას დღემდე ვარ შეჩვეული, მე შევყურებდი მიმავალ კორტეჟს რომ დამენახა ჩემი სხეული, ვინც მოდიოდა ამ ქვეყანაზე მათგან არც ერთი მე არ ვიყავი, მაგრამ მოჰქონდათ იმის ნაწილი რაც მე მერე უნდა ვყოფილიყავი. მე ვშენდებოდი როგორც გოდოლი, მე მაშენებდნენ აუჩქარებლად, იქ ირეოდა ერი მრავალი და გავჩნდი ასე ბოლოს და ბოლოს, როგორც ნაყოფი ბევრი ნაყოფის და ხორცშესხმულის კვლავაც ხორცშესხმა. დრო გადასული მზე გადასულნი ღმერთი რომელმაც ჩამიდგა სული, ჩემში ცოცხლობენ და მოძრაობენ არ უწერიათ მათაც აღსასრული. მზად ვარ მომავალს ვაქციო ზურგი ბუნდოვანია და უმკვიდრებლად ჩემში გარდასულ საუკუნეთა ჩაუქრობელი ღვივის დიდება წარსული ცოცხლობს, ის არის მკვდარი, რაც ჯერ არ არის და არ შობილა, რაც უფორმოა და უწარსულო არ ითქმის იგი ჯერ სრულყოფილად, არ შეიძლება არ გაფერმკრთალდეს, რადგან უდღეურს აკლია სრულქმნა და რაჯობოს დიდი წარსულის ნამოქმედარმა ღვაწლმა და შუქმა.